ტერიტორიაზე. ქართველი ხალხი მადლობას უხდის, ცრემლებით აცილებს კათოლიკოს პატრიარქს. მადლობას უხდის იმისთვის, რაც მან გააკეთა ქართული ეკლესიისთვის, სამღვდელოებისთვის, ჩვეულებრივი მოქალაქეებისთვის. პატრიარქის ცხედარს მიასვენებენ სრულიად მე მგონი აღარ. ირი, შეიძლება ითქვას, ხალხის რაოდენობა არის უპრეცედენტოდ მასშტაბური. გადაადგილებაც კი უჭირთ სასულიერო პირებს რეალურად, მიუხედავად იმისა, რომ მათთვის ცალკე გზა იყო გათავისუფლებული, ხალხის ნაკადი არის იმდენად მასშტაბური, რომ მათაც კი უჭირთ გადაადგილება. თქვენ ახლა ადევნებთ თვალყურს, როგორ მიაბრძანებენ კათოლიკოს პატრიარქის ცხედარს სასახლით წმინდა სამების საკათედრო ტაძრამდე. ძალიან მძიმეა ემოციური ფონი, ამას კიდევ ერთხელ ავღნიშნავ, მისმის შეძახილები. მიყვარხარ პატრიარქო, ეს არის ყველაზე ხშირი შეძახილი, რაც ჩვენ ახლა გავიგეთ. საზოგადოება ემშვიდობება პირის მამას.